მან შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნიკა მელიაზე 2 წლის წინ მომხდარი თავდასხმის საქმეზე გამოძიება 724 დღის შემდეგ დაიწყო. პროკურატურის გადაწყვეტილებით საქმე 162 პრიმა მუხლის პირველი ნაწილით გადაკვალიფიცირდა, რაც წინასაარჩევნო კამპანიის დროს ძალადობით ხელშეშლას გულისხმობს. გამოძიების ინფორმაციით თავდამსხმელი იდენტიფიცირებულია და გამოკითხულია. მისი თქმით, ბრალდებული აღიარებს, რომ ნიკა მელიას პოლიტიკური ნიშნით დაესხა თავს, თუმცა ამავე დროს ამტკიცებს, რომ თავადაც ძალადობის მსხვერპლი იყო. ამ ეტაპზე იკითხებიან მოწმეები. ნიკა მელიას ადვოკატი გიორგი კონდახაშვილი ამბობს, რომ საქმის ახლა გააქტიურება პოლიტიკურად არის მოტივირებული. მისი შეფასებით, ხელისუფლება ცდილობს შექმნა შთაბეჭდილება თითქოს მართლმსაჯულება თანაბრად მიმდინარეობს, როგორც ნიკა მელიას, ისე მის თავდამსხმელთან მიმართებით. თავდასხმა 2024 წლის 11 აგვისტოს სამტრედიაში მოხდა, როდესაც ნიკა მელია ოფისის გახსნაზე იმყოფებოდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავდაპირველად გამოძიება ძალადობის მუხლით დაიწყო.